თავრობის დადგენილებით საზოგადოებაში დამკვიდრებული სოციალური ღონისძიებებისა, მაგალითად ქორწილი ნებისმიერი იუბილე, ქელეხი და ასე შემდეგ, და მასობრივი გასართობი ღონისძიებების გამართვის მიზნით ფართის გადაცემა იკრძალება. დადგენილება ფართის მფლობელ სავალდებულებს მიიღოს ყველა გონივრული ზომა, მათ შორის ხელშეკრულებით კონკრეტული შეზღუდვის დაწესების გზით, რათა თავიდან იყოს აცილებული ფართის გამოყენება დადგენილებით აკრძალული მიზნებისთვის. Amastan partis mesakutre valdebulia darqovis shesakheb informatsiis miigebis tanave da uqovnebli gatsnobos shesabamis samsakhurebs. Tsinaagdeg shemtkhovashi is 10000 lari dajarimdeba.